როგორ აისახება ქვეყანას ელემენტი თვითენაში, ენაბრული ელემენტში. ალბათ გარდაც ცება აჭარული ხარჯი. ქართლის ეს და მაშინ მოტივირდება მენტალურად წარმოწმის შარჩო. ამ ჩარჩოში ხარაპური თავის სოციალური როგორც არის მეგრული ფენოვანი ხაჭაპური აჭა. შეცვლიდება რამე სხვა. სავალოდოთ ალბათ იმეული ყელი არატურის შეხვაში ნავის ფორმა აჭარა ბათუმი ეს ბაღაცის რესტორანის ხელი მაჭხელა იყოს აჭარული აჭოს მეტალური ჩარჩოს შემდგენელი ნაწილი. ასე რომ ვიყით უცხოელზე რომელსაც ლუხნით თუ არის ხაჭაპური რესტორანის ავთორმით ვარაუდ უთავნეს როგორც ხაჭაპურს ან ელსპურს და მას უცხო წარმოდგენა შეიძლება შეექმნას ამას შეიძლება წარმოდგეს თავისი ტურკავებული ბუტერბროდი პიცაპურის და ეგონა რომ ვარაუდებს ტერმინი მერჩ რეგიონი გაცელული უცხოენის ენდუალურ აღქმაც საფრთხიდან გამომდინარეობს რაც ძალიან კარგად შემდეგი კავშირი როცა პირველად გაგონამის მაგუდა და ბარაუს ნაურით ისინებს რაზე ემუმინგომა სინაქვია ახლა უკავგომა ახლა ჭყივილი მოგომა ოღონდ ის რაც უცნაურად ჭყის შეიძლება შევიდეთ სასაცილოებას მაგრამ სენებული მაგითი აჭარული ხალხის ამაზე მიგვაჩნევთ რომ ენობრივი სინათლის ხმაც საკუთარიდან გამომდინარე ხდება როგორც ეს დაახმება ელის კონტნოს სინათლე რაც უცხო ხმა არის მაიმუნის უცხოური ჭყივილად ანუ ენის და კულტურის აღქმის პირველ ეტაპზე დომინირებს საკუთარი კულტურა, საკუთარი ენა, რომელიც ქმნის ჩარჩოს, მენტალურ ჩარჩოს ახალი კულტურის თუ ახალი ენობრივების ათვისებისთვის. განსაკუთრებით კარგად ჩანს ის წლებთან ერთობაში, როგორც არის დაბადების დღე, შობაობამთან და შემდეგ. მაგალითად, ქართული დაბადების დღის მენტალურ ჩარჩო მოიცავს სავარაუდ საჭმელების სასეპტო მზულს, უფრას, სადღეგრძელებს, ჩუქრებს, მეგობრებს და ნადესავებს, ასევე დაუპაჭებელ სტუმრებს. ქართულ რეალში მასე დანარჩენ არ პატიჟებს სტუმრებს, იმიტომ რომ მის შეიძლება ეს მიუღებელი იყოს, რომ ზედაპირად პატიჟებს ხალხი დაბადების დღეზე. ასევე დამბუდრებებს ზებრებთან თესავით მოდიან დაბადების დღეზე. არ მიღებული სამშობლოს ძარ გახსნა ლათალტი. თუმცა თქვენს ტრადიციიდან უნდა შეიძლება ადამიანს შეიძლება გასავლის რატიმს მარტო დაბადების დღეს ითვალისწინებს, ალბათ ჩამოთვლილი მეტები არის ამ დაბადების დღეს ქართული დაბადების შემოქმნელი ნაწილი. ამ დროს როცა უბრალოდ ეს დაბადების დღე ის სხვანაირ წარმოიდგენს. თქვათ ევროპა მენეჯერმა შეიძლება დაბადების დღე ჯიპსები და კოკორიც თავის სახში. როცა ისინი ხდებოდა მხოლოდ თავის ანავრებთან. ანათავე პერტუბი მარიწვიან, ხოლო ჯგუფებს საერთოდ გახდება ხალხი. ეს მომისად ეს როის დაბადების დღე ვერ იქნება სულფილად აფისებლი თუ ამას უბრალოდ არ გვნის შესწავლილი შეურენა. ასეთ შეხვედრაში მას ვერ არის პატარა ქართულ დაბადების დღეზე და ბოლო ჯამში ის ვეძრად როგორ გვყავს ქართულ დაბადების დღეზე. მენევრით ასევე მენტალურად. რაც ამ ტერმინს უცნაურ დაბადების შესწავლილი თვითონ საკუთარი გამომდინარე აღქმს და სწავლის პროცესში იწევს ქართული დაბადების დღის თავისებურების მოსშობის აღდგომის თუ სხვა ცნებების. თავებილის მას აღქმს როგორც უცნაურ კულტურის საკუთარი დაბადების დღეს საკუთარ ქვეყანაში საკუთარ სოციუმში გავრცელებულ დაბადების დღეს და ეს ხალიამეტებს თავდაპირველად შეუძლებს და მიუღებელს. შემდეგ თეილბრა უკეთეთ თემას და ცდილობს უკვე მიზერის ან ასტრონავტის პონასის სისტემის ხმიუყია. ის უკვე სწავლობს ალტერნატიული რეალობის შეფასება და ხასება. საბოლოო ჯამში ასეთი ასნარად შედგენილი კურსის ინსტალების შედეგი არის ის, რომ მას შეუძლია ქართულთან ადეკვატურად მოქცევა, მას შეუძლია ამდგება როგორც ენობრივის და ენობრივი ინტერფასის ასევე მენტალური პასაჟირების მას შეუძლია განსაკუთრებით კონკრეტულად მოხდა გადახდა და თუმცა მას ისიც ის რომ ქართული ტრადიცია დადარება ის სხვა დადარება და თუმცა არ და ის არ ყალიბება მას ის შეძლებს ადაპტებიდან უყურებას არ დაის პრობლემას და არ დაიქნება კომპლექსური სიტუაცია. როგორც ხედავთ მიზანს რომ ადამიანის შეძლოს სწავლოს საკუთარი ენობრივი ენის სისტემაში ამის მიღწევაზე უბრალოდ ფაქტების ცოდნის და ფაქტების დაბრუნებები. კომერციის სწავლის მიზანი ბოლოს არის ის რომ ადამიანს წარმოქმნა შეექმნას ის ობიექტის და უპროპორციონალურ წარმოქმნა ადამიანების შესახთი ოფის შესახთამყოფა შეაგულება კულტურა, ასევე მაღალი კულტურა. ანუ ენასთან ერთად ის ეცნობა მიღწევი ეს კულტურას, სხვა ელემენტებს, თქმა სრულყოფილად ენის შესწავლის პროცესში ის ამას ვერ შეძლებს, მაგრამ მას რაც თავად ამოგენა შეექმნება ამ კულტურაზე და რომ გამარჯვებაც ყოველთვის შესაძლებელი არის სხვადასხვა არმოშიც.